1992 წლის 23 ივლისს არძიმბას მიერ კონტროლირებულმა აფხაზეთის ავტონომიის პარლამენტმა შეწყვიტა 1918 წლის კონსტიტუციის მოქმედება. Практикулат ეს ნიშნავდა საქართველოს შემადგენლობიდან აფხაზეთის გასვლას. Აფხაზეთში ამ ყველაფრისათვის კარგა ხანს ემზადებოდნენ, ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდიდან. Ხრუშჩოვმა უთხრა ჟავალაძეს, რომ თუ თქვენ ჯგუფით არ იქნებით, მე თქვენ აფხაზებს მოგისებთ. Ხრუშჩოვმა იცოდა, რომ იქ ლაბორატორიებში ასეთი გეგმები მუშავდებოდა. გროვდებოდა ფული, იარაღი. Холод дарченили его моенахат оми сабаби, да моехтинат шетакебис провоцироба. Ковеливес ми ухедават, муша обда сахамципо сабчо. Им дгеепши, чеми удзало уплебо мартвис пирол аздгес, роца дрода дроват гдебоди политикур симдаблес, ор пиробас, сицруес. Грдзнобди рогор медзалебода сурвили, эрдбашет гаметавебина гуэлапери. Радхма унда шемезло цаусули гави садац митвебднен. Вицховребди гадамдгари политикосис мшвиди цховребит, да виерцебебди чеми лексиебиса да могонебебис хонораребит, маграм эс мартлац арсебоба икнебода, да мети арапери. Ак дарчебода укве гачагебули самокалако оми, шимшили, умушевроба, экономикури кризиси, пуриса да бензинис ригеби, садац укве хоцавднен эртманец. Эс хом сисхлиен каосши штанткавда гуэлаперс. Дасавлет сакартвелоши гануцхватлив гриалебда апеткебеби. Რკინიგზის სადგურებიდან გაიტაცეს სახელმწიფოსთვის განკუთვნილი მილიარდობით მანეთის პროდუქცია. Ჰუმანიტარული დახმარება, ათასობით ტონა რომ შემოდიოდა საზღვარგარეთიდან. Მე ვიცი რომ არიან ქვეყნად ბოროტი ადამიანები, რომელთაც შეუძლიათ ყოველგვარი დანაშაული ჩაიდინონ. Მაგრამ მე აქამდე ესე წარმოვედგინა, რომ ბოროტებასაც აქვს საზღვარი. Მაგრამ როგორც ჩანს ეს ჩემი შეცდომაა. Чем вы выгодите, когда сходлеба, ром амегаме, там ушавдес. Сам хедро операции виз гегма. Первый лекшир, киник зебиз датсвис. Са автомобило магистралевис. Хиде виз датсвис. Телиам, диди да серьезули, сам ушо шесулеба, дайвала, потом тенгиз китовас. Чем их вагни став датсвис, министрс. Сакартвалос, тел территориазе. Датсгебули лесил дзидан. Там тавребули, Казбегис районит. Да схвасазгребит, там кардес цесриги. Арзимбас футхари ром чеми ганкаргулебит сохумис гареубанши унда дабанаке булихо эрти шена эрти. Меоре леселидзеши, месаме самтрадияши. Да исис рогорц саркинигзо шемадген лобис гамхоли дацва. Шевтан худит. Чеми диди шецтома соредес иго. Машинве унда гаупренили гави, маграм твилишиц мзимем дгомареоба иго, да вер давтоведе дакалаки. Гави да эрти дгэ. Галис районში მოხდა შეტაკება ქართულ პოლიციასა და აფხაზებს შორის. Ვინ შეიყვანა იქ ქართული პოლიციის ნაწილები, ვერ ვარკვევდი. Დრო იყო ასეთი, უდისციპლინობისა და თვითნებობის, ვისაც რა უნდოდა იმას აკეთებდა. Აფხაზეთის საბჭომ ეს ყველაფერი აფხაზეთის მიწის მიტაცების მცდელობა შეაფასა და მობილიზაცია გამოაცხადა. ჩავედი სოხუმში, მაგრამ არძიმბას ვერ შეხვდი, თავს მარიდებდა. Ელცინმა დამირეკა მოსკოვიდან. Моди შევიკრიბოთ და მომს ბოლო მოვუყოთო. Მოსკოვის მოლაპარაკებაზე ომი დამთავრებულად გამოვაცხადეთ. Რაც ჩემი, არძიმბასა და ელცინის ხელშეკრულებაზე ხელმოწერითა და ხელის ჩამორთმებით საჯაროდ დაფიქსირდა. Мы не допустим, что все, что было сказано, осталось только на бумаге. Мы будем драться за то, что поцарился мир в этом нашем трудном регионе. Საქართველოს ზეიმობდა, მაგრამ სამწუხაროდ სწორედ ეს 3 სექტემბერი იქცა ქართველთა დამარცხების დასაწყისად. Როგორ შეიძლებოდა ჩვენ დაგვეწყო ომი აფხაზების წინააღმდეგ, როცა ვიცოდით, რომ მათ უკან როგორი ძალა დადგებოდა, ეს ხომ თავისთავად იგულისხმებოდა და როდესაც ქვეყანაში არც რეწოლა მუშაობს, არც სოფლის მეურნეობა, ყველაფერი გაჩანაგებულია, ყველაფერი დანგრეულია, ბანკები დაზარცულია. Да, ქვეყანა არის აბსოლუტურ იზოლაციაში. Ასეთ პირობებში, რომელი უკმაყოფილი ადამიანი დაიწყებდა ომს. Შენიშნით, ის ადა არის. ეს დაიმალა უკვე ეს ტანკი, იმ გზაზე გარბოდა და იქ ბეტონის კედელია და იმას ეს თვალზე დაიყენებ ბოდიშით. ეს თვალზე დაიყენებ. ჩვენ დაახლოებით ერთი ასაკი სავარდა. Ის რა ზურთყავს ჩვენ იმას. Сан. Аიქ მანქანა ჩამოდიოდა ალბათ ეს გზა არის ის. ხო აი უთყავს ერთ საათია.
1992 წლის 3 სექტემბრიდან იწყება საქართველოსთვის საბედისწერო მოვლენების განვითარება. ჩვენ ვენდეთ მათ მომატყუეს. საერთაშორისო ურთიერთობებში პატიოსანმა თამაშმა მიმაჩვია, რომ ხელმოწერილი ხელშეკრულება უნდა შესრულდეს. Мит упро, Тумас Диди Сахамцифос пирвели пири ацерс хелс. А это смашурс, да чё, ну, тфилищи ещё любили, ай? А гра чё? Один, ты? Тфилищи нарисован. Сул мале гамочендаром карги ситхуэби схуа иго. Цуди сакмеэби ки схуа. Крдзелдебо да урмаги политика. Моци нагамдагэс Диди упиратэсобах конда. Да картвелта тавганцирвис миухедават, гагра даеца. Соред аг гажлитес картвелеби дидиян патарианат. Ушиндели кампи дуэлобис. Там уханатови шендек. Мехла чихшива да неухеда гамсвалс. Руца гагрис датоебис проблеме бико, мечао френди машин. Ветфренит кантиач. Кия каркарашвили его машины, метауров да, расиц, расикаци его чуин, да, ракадзоне мию гетрон, рогорме ардавтмотес, из Кванзи ардавтмотта, ну, сагамонте викави, уплеба гапрениса, он да мию го русебисаган, нар мокца уплеба чуин гапрениз, магра, майнз гапренди, расачино его ик, зоме мию гетта, сагамохамс бромдеби, да, чуин гуяхло дева, сусхва ветпрени, შეძრა ჩვენი ვეტფრენის ქვეშ და უცებ დავარდა. ამას მე ვერ ხედავ, ამას მე ამიხსნიან. ჩავარდა უცებ დაბლა, ესე იგი წარმოქმნა ხელოვნური ორმო. ეს თვითნავი ჩავარდება იმ ორმოში და მერე დარჩა წყალში ჩაძირვა. მეტი არაფერი. Მაგრამ ეს შენიშნა გვერდით მორომოფრინავ და გამოცდილი იყო მაისურაძე თუ არც მფრინავი და მან გადაცა სასწრაფოდ რაციით. ეხლავე აიღე რა შეგიძლია ზევით. Раньше гидля зевит, ехла и тогда и губеби. Да иман мартлаци, и сети, и сраби, да и гоес. И сети, кветрим от зроба и го. А из бича би, домлеви сме махта, да ацва, корреспонденте би, да схоеби, да схоеби, да сме котри алебе, сухола, има се. Чирзе им из ветвренис. Он под нами, да? Как раз под вашим. Он, значит, пристроился так удачно, значит, правой стороны, что создавался общее впечатление, что тремя единицами он сопровождается, значит, вся группа. Если я не находился в ресторане 500 метров, значит, так, это было невозможно обнаружить. Значит, вы считаете, что профессиональный летчик сидел? Да, чересчур профессиональный. Мы рагаса зала Арнаховсом. Шену да шезлором, а он да и Арна Гайнзре. Рогур сакми, я вхала, масла вашкаси бичеби, чем за ахалгаде висукала да горда, да мы вот гевар, да варасе. Арзгам зрюлори, то марата я мог тара. Когда цепете липо, ветфренис, Чамок дебата, но нам дали террористу ли акти. Эс албат, узенесис не байт. Сиг, холод, узенесис, шег, нече узлия, шта, агоно, шен ром, а ехла ту, шен эмоциев, шен ганстепс, вер, мотока, шен арамато, шен тав стагу, павараме, схвасац, шелва схвац гацио. Впечатление самое тяжелое, тяжелейшее. Я сейчас обнимешь, я не могу ничего. Ну сейчас уже все зависит. Не все зависит от меня, я от нас. Это трудно сказать. Очень трудно. Первый раз я в таком положении. Да болос. У кое мерам денет вендет русетис самшвидово миссияс. Рогорц гарантис. Шуамаулис ролс. Да чуэн хэли мовацарет, атас храс отхмозда цамедицлис озда швиди юлисис хелшекрулебас. Самагиерот, кулау галат ими вигет. Арада халхма да уджерам хелшекрулебас. Абхазачи масобриват дабрунден девни леби. Эс дид эрунул трагедия чему гибрунда. Арунда мигвецал толду лебис твис джергидев, апориякебул калакши дабрунебис уплеба. Маграм мати шечереба шеудзлебели иго. Русебма сохумис системати ури дабомва даицхес. Шевецаде давкавширебоди Елцинс. Ушедегод. Пасухобднен дакавебулияо. Аравис залуц дамарцкунос имаши ром, ман вер моицала сакартвело русетис уртиртобиствис. Рамденедац патараа сакартвело русеттен шедаребит, имденед ганузомелия эси дидееби залта политикур ганлагебаши. Русетсмантна гаигус ра алисис. Ра алисис, рахтеба. Рад сакартвелот мимарт, порциелдеба, агрессия, оккупация. Сангасо, не добре. Акартвелос, абхазелис, мухалахен. Диме дрэйну, дрэйну.
ახალი საქართველოს განსაკუთრებით კი ქალაქ სოხუმს. როგორც ითქვია, ჭანჭველებით შემოესმინენ ამ საყვარელ ქალაქს უცხოელი მომხდურები და აფხაზიელ სეპარატისტები. მაგრამ მე მინდა გითხრათ, სოხუმს იცავს საქართველოს. საქართველოს ჯარი. სოხუმს იცავენ თვით სოხუმელები. მე აქტუალებული ვარ თქვენი მიროვით, თქვენი ვაჟკაცობით, თქვენი თავდადებით. დედაბრუნებული ვარ, რომ სოხუმი არ დაიცლება, სოხუმი არ დაეცემა. და მე თუ სოხუმის დაცემით იწყება და დაიწყება საქართველოს დაშლა და საქართველოს დაცემა. გუშინდელი დღე უმძიმესი იყო და დღევანდელი კიდე უფრო რთული იქნება. იმიტომ რომ ბევრი პოზიციები დაიკარგა. როგორ თქვენ თქვით, მტერი პრაქტიკულად ქალაქშია, სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პოზიციები გავიან. რიცხობრივი შემადგენლობაც დიდია და ასე რომ თუ გადავიტანეთ ხვალინდელი დილა, ვფიქრობთ რომ შეიძლება დღის ბოლოსათვის მდგომარეობა გაწონას სწორდეს. ბოლომდე მჯეროდა, რომ სოხუმს შევინარჩუნებდით. ბოლომდე მჯეროდა. მახსოვს ახლა ღამის 2 საათზე შტაბში თათბირი, რომელსაც მე ვატარებ, 5 ბატალიონი იდგა იქ მდინარესთან. შევსავსე ბატალიონები, მაგრამ პირველად ფუნიკულორი ვიკითხე. არის თუ არა დაცული ფუნიკულორი? ბატალიონის მეთაური, რომელიც იცავდა, იქ იყო. თქვენ სხვა საკითხებზე იფიქრე და იზრუნე და ფუნიკულორი დაცულია. იქ ერთი კაცი ვერ ამოვა. ნუ ახლა არ დაუჯერო, არ შეიძლება. დილით ადრე ავდექი, ხედავ ნახევარის სოხუმი დაცარიელებულია. ქალები გარბიან ბავშვებით, ჩემოდნებით, რაღაცები. იმ წუთში მივედი მთავრობის სახლში, ჟიული შარტავა იყო მაშინ და რა შეასაქმე, ბატალიონები მოიხსნენ. ექსპრესინდენტის ბრძანება მიიღეს და მოიხსნენ ბატალიონები. ჩავჯექი მანქანაში, წავედის, სადაც ეს ბატალიონები უნდა მდგარიყვან. აღარავინ არ არის. მიტოვებული ეს ყაზარმები რა. გამობრუნდა, ისე სტაბში მოვედი, დამხვდა გია ყარყარაშვილი, ჯაბა იოსელიანი და კიდევ რამდენიმე კაცი. ხოშვის მე და ჯაბა ჩავედი დაბლა და ეს ბატალიონები რო გარბიან, დავდექით ასე პირდაპირ. მიჭებო რაშები არა, ყველაფერი დაკარგული. დაუბრუნდეთ, თქვენთან ვიქნები, თქვენთან მოვდივართ. არა, უკვე გადაწყვეტილი აქვთ ყველაფერი. ეს იყო, ესე იგი, ჩემ ცხოვრებაში, დღეს ვკითხებს კიდეც, ყველაზე დიდი განცდა, მწარე განცდა, წიმწარის და შინანულის და ტრაგიზმის. ეს იყო სოხუმის დაკარგვა. სოხუმის დაკარგვა, როცა მე დავინახე, რომ უკვე ორჩა გათავდა. სოხუმი დაკარგულია, ესე იგი, ფაქტიურად აფხაზეთის საკითხიც შემოვრუნდება ეხლა ამ ეტაპზე შეუძლებელია. ელცინი დუმდა. გენერლებმა არ მიპასუხეს. დანგრეულ კვარტლებში მე მათ გარეშე გავედი. ზაკონჩი, ახალ ნუგეში. გამთავრდი რა. ბავშვები თავად რა. ზალებით შემოვა და სოხუმი კვლავ გახდა სამის ნეხმელეთიდან, ზღვიდან, ჰაერიდან. ქალაქი ბლოკადაში აღმოჩნდა. გამსახურდია დაბრუნდა საქართველოში და უკვე ორ ფრონტზე გვიწევდა ბრძოლა. ამ ჩამოსვლამის გამოიწვია, რომ ვინც კი ზვიადისტი იყო, ყველა მოიხსნა ქართული ფრონტიდან. თვითუკანონო ხელისუფლების შეერაღებული ძალებიც უნდა დამეკვირდებაროს მე. ამ დროს აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის მეთაური უკვე ჟიული შარტავა იყო. რომ ვნახე ბატალიონები მოხსნილია და დამცველი კაცი არ არის, მთავრობის სახლში შევედი. დაურეკა ელიავას, სენაკის შეერაღებული ნაწილის უფროს. არდა თანხმდა, უარი უთხრა. პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას ბრძანება თუ არ მექნება, ვერ გავაკეთებო. სამწუხაროდ პარტიულმა თუ პიროვნულმა სიმპათიებმა დაჭრდილა საქვეყნო ინტერესები. სოხუმის აღების გეგმა დამუშავებულია რუსეთის არმიის შტაბებში. გენერალური შტაბის უფროს კალესნიკოვს არც დაუმალავს. მან თარიღი დაასახელა, ლოდი დაეცემოდა სოხუმს. სულ რამდენიმე დღეში შეცდა. ეს უკვე დამარცხება კი არა, კატასტროფა იყო. ყველა განწირული ვიყავით.
ყველა ქართველი, რომელთაც განურჩეულად ასაკისა და სქესისა უმოწყალოდ ხოცავდნენ. ჯარი და მოსახლეობა ორი მიმართულებით იხევდა უკან. ერთი ნაწილის ევაკუაცია ზღვით მიმდინარეობდა, რომელმაც სოჩი 200 ლტოლვილი გადაიყვანა. იყო საჰაერო ხიდიც. ბოლო თვითმფრინავმა დრანდიდან თბილისში გადაიყვანა 120 ბავშვი, ქალი და მოხუცი. ლტოლვილები ძირითად მამასამ კი კოდორის ხეობით უშველა თავს. ეს მაღალმთიანი გზა მრავალთათვის გოლგოთის გზად იქცა. 300,000-მდე ეთნიკური ქართველი გამოდევნეს საქართველოს ერთ-ერთი უძველესი მიწიდან მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ქართველები იყვნენ. ეს იყო რუსეთის რეგულარული არმიის ნაწილების, საზღვაო, საავიაციო და სახმელეთო შენაერთების მონაწილეობით წარმართული ომის შედეგი. ეს იყო აშკარა და დაუფარავი ეთნოწმენდა. ვერ გავაკეთე მაგალითად, აფხაზეთის პრობლემა ვერ გადავწყვეტე. ესა შეცდომაა, ეს შეცდომაზე მეტია. ვერ მოაგვარე, ვერ გადავწყვეტე.